გადაცემას ჩვენ რუსეთსა და ოკუპირებული აფხაზეთის დე ფაქტო ხელისუფლებას შორის გაფორმებული გაერთიანებული სამხედრო დაჯგუფების შექმნის შესახებ მიღებული შეთანხმებით ვიწყებთ. თავდაცვის ორი ყოფილი მინისტრი დავით სიხარულიძე, დავით თევზაძე იქნებიან ჩვენი სტუმრები, ასევე ჩვენ გვექნება პირდაპირი ჩართვა შიდა ქართლიდან დავით ტატიაშვილი, სოფელი ახალუბნის გამგებელი, გვეტყვის რა ხდებოდა დღეს ადმინისტრაციულ საზღვარზე. ბატონი დავით სიხარულიძე, დავიწყოთ საღამშვიდობისა. ბატონ დავით, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ინტერესებს აი ამ შეთანხმებაში რა ახალი საფრთხე დევს საქართველოსთვის. მითუმეტეს რომ ჩვენ მკითხულობთ შეთანხმებაში ასეთ რამეს, რომ ერთიანი სარდლობის ქვეშ დაგეგმილი გაერთიანებული სამხედრო დაჯგუფება გამიზნულია ხელმომწერ მხარეთა ტერიტორიების აგრესიისა და ასევე სხვა სამხედრო საფრთხეებზე რეაგირებისთვის და რომ აი ამ შეთანხმების მიხედვით გაერთიანებული დაჯგუფების შემადგენლობაში რუსული მხრიდან აფხაზეთში განთავსებული რუსეთი ის გაერთიანებული სამხედრო ბაზა, ხოლო აფხაზური მხრიდან ორი ცალკეული მოტომსროლელთა ბატალიონის არტილერიო და საავიაციო ჯგუფები, ასევე სპეციალური დანიშნულების ქვედანაყოფი შევლენ. რაში მდგომარეობს ახალი საფრთხე, თუკი ასეთი სიახლე არსებობს და გაჩნდა ამ შეთანხმებით? საღამო მშვიდობისა, ნინო, გილოცავთ გიორგობას. დიდი მადლობა. მეც გილოცავ და უინტერესებს ულოცავ. რა შეეხება? მადლობა. მადლობა. რა შეეხება ამ შეთანხმებულ შეთანხმებას, ეს ისეთივე უკანონოა, როგორც ყველა აქამდე დადებული შეთანხმება, ეგრეთ წოდებული შეთანხმება რუსეთსა და ოკუპირებულ ტერიტორიას შორის და ისეთივე უკანონოა, როგორც თლიანად ამ ტერიტორიის და ასევე ცხინვალის რეგიონის ოკუპაცია რუსების მიერ. შესაბამისად, საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით ამ დოკუმენტებს იმ ფურცლის ფასიც არ აქვს, რა ფურცელზეც ეს დოკუმენტები არის დაწერილი. ბუნებრივია, საფრთხეები, რომელიც რუსული სამხედრო ოკუპაციიდან მომდინარეობს, ძალიან სერიოზულია საქართველოსადმი. მე არ ვფიქრობ, რომ ამ პრინციპულად გაიზარდა სწორედ ამ მომდევნო, ისე ვთქვათ, უკანონო რაღაც ეგრეთ წოდებული შეთანხმების გაფორმებით და ეს საფრთხეები ისეთივე სერიოზული რჩება, როგორც აქამდე იყო. და კონკრეტულად ეს რუსული სამხედრო ყოფნა საქართველოს ტერიტორიაზე ეს გახლავთ სწორედ რუსული აგრესიული პოლიტიკის ერთ-ერთი გამოხატულება, რომელიც პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საქართველოსთვის არის ძალიან მძიმე, მაგრამ მთლიანობაში ასევე საფრთხეს უქმნის ევროპულ უსაფრთხოებასაც. ამ დოკუმენტის მიხედვით, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, რომ არ არის კონკრეტული ძალის მატარებელი, მაგრამ არის დე ფაქტო მიღებული, პირობა არის რუსეთის მხრიდან დადებული ასეთი, რომ მიმართავს ძალისხმევას აფხაზეთის საერთაშორისო აღიარების გაფართოებისთვის. ფიქრობთ, რომ ამას პერსპექტივა აქვს? რუსეთი ოკუპაციის პირველივე დღეებიდან, 2008 წლის ომის დასრულებიდან და მას შემდეგ, რაც მათ აღიარეს 2008 წლის აგვისტოში, ძალიან სერიოზულ ძალისხმევას მიმართავდა მთელი რუსული დიპლომატია იმისათვის, რომ ეს ტერიტორიები ყოფილიყო აღიარებული როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო სხვა ქვეყნების მიერ. ამ მიმართულებით მათ სრული წარუმატებლობა ჰქონდათ და მათი, ასე ვთქვათ, ახლო მოკავშირეების, ისეთი უცნაური პოლიტიკური ფიგურების, როგორიც არის ნიკარაგუას ლიდერი და მაშინდელი ჰუგო ჩავესი, რომელიც მათ ამ ორი ქვეყნის გარდა პრაქტიკულად ასეთ ტიპის აღიარებას ვერ მიაღწია. მე ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან სერიოზული ძალისხმევა უნდა გაგრძელდეს იმისათვის, რომ სწორედ ესეთი აღიარებები არ მოხდეს. ამ მიმართულებით საქართველოს დიპლომატიას ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი წარმატება, ძალიან დიდი მხარდაჭერა ჰქონდა ჩვენი ამერიკელი და ევროპელი კოლეგებისა და ასევე მთლიანობაში საერთაშორისო დიპლომატიაში ითვლება ძალიან არასერიოზულ მიდგომად, რომ სერიოზულ დონეზე იქნას განხილული ამ ტერიტორიების ცნობა. თუმცა ძალისხმევის შემცირება ამ მიმართულებით აბსოლუტურად მიზანშეუწონელია და ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ეს არ მოხდეს. ბატონ დავით, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესდივანმა აი ამ ეგრეთ წოდებულ შეთანხმებაზე თქვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ძლიერად ეწინააღმდეგება ამ ტიპის დოკუმენტის მიღებას. ეს რას ნიშნავს? ჩვენ გამოსილი გვაქვს შეშფოთებების მოსმენა, ეგრეთ წოდებული შეშფოთებების, რაც არის ხოლმე დიპლომატიურ ენაზე ძალიან სასარგებლო ქვეყნისთვის, თუნდაც ფორმალურად, მაგრამ მაინც რა სხვაობაა შეშფოთებასა და ძლიერ წინააღმდეგობას შორის?
Bunebrevi as polop sheshkoteba ar gakhlav, amas aseti tipis ganzkhadeba da soret uchvenebs imas, rom shertebul shtatebis aq kapiot formulirebuli politika am mimartulebit. Rats gulisqob sakartvelos territoriuli klianobis da suverenitetis sul patriotismas, aseve shertebul shtatebis diplomatiuri korpusis seriozuli zalisqmeva imsat ტიტკა მიმართული რომ არ მოხდეს ამ ტერიტორიების აღიარება როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოს. ასევე ის ფარდაჭერა რომელიც საქართველოსთვის არის აღმოჩენილი მისი სახელმწიფოებრიობის გამტკიცების, მისი თავდაცვიანობის გამტკიცების და საქართველოს ევროატლანტიკური მომავლისათვის. სწორედ აი ეს მნიშვნელობა ამ განცხადებებს, ეს განცხადებები არის კიდევ ერთი მანიფესტაცია იმისი, რომ შეერთებული შტატები ხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, მის განვითარებას და მის უსაფრთხოებას. ბატონ დავით, ჩვენ დღეს გავეცანით, ვისაც ეს თემა ინტერესებს, მან უკვე იცის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის ყოფილმა მდივანმა, ბატონმა რამსველმა ინტერვიუ მისცა Wall Street Journal-ს, სადაც მან თქვა, რომ რუსეთის ჯარი უფრო ღრმად მიიწევს საოკუპაციო ხაზიდან საქართველოს ტერიტორიისკენ და ამერიკის შეერთებული შტატები მზად უნდა იყოს, მისი რეკომენდაციის მიხედვით, მიიღოს ზომები, რათა რუსეთს საქართველოს ტერიტორიის ოკუპაცია ძვირად დაუჯდეს. ეს რჩევები რამდენად შეიძლება ახალი ადმინისტრაციის პირობებში ეს რეალობად უფრო აქტიური პოლიტიკის გატარების მცდელობად შტატების მხრიდან, მაშინ როდესაც ტრამპი თქვათ რუსეთთან ურთიერთობების რაღაცა ფორმით დალაგებას ცდილობს, ამბობს რომ ეს არ იქნება გადატვირთვა, ვინაიდან ეს კონაცადია და მეორედ აღარ აპირებს რომ ამგზას დაადგეს, მაგრამ მას სურს რომ საერთო ენა გამონახოს პუტინთან. დონალდ რამსფელდი გახლავთ საქართველოს ძალიან გავლენიანი ამერიკელი პოლიტიკოსი და საქართველოს ძველი მეგობარი, მისი ერთ-ერთი ინიციატორი სწორედ ჩვენს აღჭურვის პროგრამისა და მისი განხორციელებისა. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ მისი მოსაზრებები ამ თემასთან დაკავშირებით და ის სწორედ ძვირფასში იგულისხმება პოლიტიკური ფასი, იგულისხმება ის პოლიტიკური ფასი, რომელიც შეერთებული შტატების მთავრობას დონალდ რამსფელდი მოუწოდებს, რომ ეს ფასი იყოს გადახდილი რუსეთის მიერ იმისათვის, რომ იმის საწინააღმდეგოდ, რომ რუსეთი ოკუპაციას ახდენს საქართველოს ტერიტორიაზე. მე ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით ნაადრევია ვილაპარაკოთ სწორედ რა პოლიტიკის ფორმულირებას მოახდენს ახალი ადმინისტრაცია. ეხლა თქვენი ციფრო ფორმირების პროცესშია, ადმინისტრაცია მუშაობა შეუდგება მომავალი წლის იანვრის ბოლოდან და სწორედ პოლიტიკის ფორმულირებაც ამ პერიოდში მოხდება. და ბატონ დავით, ჯერჯერობით ნაადრევია, თუმცა მე უფრო ოპტიმისტურად ვარ განწყობილი იმისათვის, რომ შეერთებული შტატების სტრატეგიული ინტერესებია საქართველოს და ყველა ამ აღმოსავლეთ ევროპაში ყველა ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის პატივისცემა. ეს სწორედ არამხოლოდ ასე ვთქვათ მეგობრული ჟესტია, არამედ ასევე შეერთებული შტატების სტრატეგიული ინტერესია უსაფრთხოებს და სტაბილურობის უზრუნველყოფა მთლიანად კონტინენტზე. ბატონ დავით, ფინალში რეკომენდაცია ამ ეტაპისთვის რა არსებობს საქართველოს ხელისუფლებისთვის? როდესაც ოპოზიცია ამბობს, რომ პრობლემა ხელისუფლების ნაკლები აქტიურობა, ამ მიმართულებები თქვენ გაიზიარებდით თუ არა ამას და ფიქრობთ თუ არა, რომ რამე კონკრეტიკა, კონკრეტული ნაბიჯებია შესამატებელი ახალი მთავრობის მხრიდან დასავლური კურსის შენარჩუნების, შესაბამისად უსაფრთხოების განვითარების და გამყარების თვალსაზრისით, თუ კი ქვეყანას საერთოდ აქვს უსაფრთხოება ამ თვალსაზრისით? დიახ, ქალბატონინო, გავიზიარებდი ამ კრიტიკას. მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე ძალიან სერიოზული ნაბიჯია გადასარდგმელი და ძალიან სერიოზულად არის, სერიოზული მიდგომები არის საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების გასაფრთხელად, ბევრი სერიოზული მიდგომაა განსახორციელებელი. პირველ ყოვლისა, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ შემუშავდეს ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგია. დღეისათვის ჩვენ ასეთი სტრატეგია არ აქვს და დაახლოებით ეს ნიშნავს იმას, რომ გემი მოძრაობდეს უკომპასოდ, რომელიც შეიძლება რაღაც გემზე შიდა შიგნით ფუნქციონირებდეს, თქვა აფრა ან სხვა მექანიზმი, მაგრამ მათ ზუსტად უნდა იწყოს დაგეგმილი სადმირის. ამიტომ ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგია არის აუცილებლად შესამუშავებელი. მეორე, მე ვფიქრობ, რომ კანონს ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის დაგეგმასთან დაკავშირებით აქვს სერიოზული ხარვეზები. ეხლა თქვენ დროს არ წაგავნოთ რა კონკრეტულ
ხარუზების საუბრით, მაგრამ ეს ხარუზები აუცილებლად გამოსასწორებელია, ეს პრაქტიკულად ართულებს ეროვნული უსაფრთხოების სფეროში პოლიტიკების შემუშავებას. მე ვფიქრობ, გასაუმჯობესებელი არის ასევე სამოქალაქო კონტროლის მექანიზმები და საპარლამენტო ზედამხედველობის მექანიზმები. Და ზოგადად პოლიტიკის შემუშავება კონსტიტუციის ცვლილებასთან დაკავშირებით მოითხოვს უფრო სერიოზულ მიდგომას უწყებათა შორის კოორდინაციის სფეროში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის ის ძირითადი მიმართულებები, სადაც გაცილებით უფრო აქტიური უნდა იყოს საქართველოს მთავრობა და ბევრად უფრო სერიოზულად უნდა მიუდგეს თავის საქმეს, რაშიც ისინი ხელფას იღებენ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გააქტიურდეს ჩვენი საგარეო პოლიტიკა. ჩვენი საგარეო პოლიტიკის საგარეო მიმართულება ჩვენი პოლიტიკა არასაკმარისად აქტიურია და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი უსაფრთხოების უზრუნველყოფის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხაზი გადის სწორედ საგარეო პოლიტიკაზე. ამ მიმართულებით პასიური საგარეო პოლიტიკა შეიძლება ძალიან სავალალო შედეგები ჰქონდეს საქართველოს მომავლისთვის და მისი განვითარებისთვის. დიდი მადლობა დავით სიხარულიძეს, თავდაცვისყოფილ მინისტრს, ამჟამად საქართველოს ატლანტიკური საბჭოს გამგეობის თავმჯდომარეს, რომელიც გვერდებოდა რუიანში. ჩვენ თავდაცვის კიდევ ერთ ყოფილ მინისტრს მოუსმენთ.